ეროვნული ბიბლიოთეკა მხატვარ ქეთევან ჩაჩელაშვილის პერსონალურ გამოფენას მასპინძლობს. ექსპოზიციაზე სხვადასხვა თემაზე შექმნილი 60-ზე მეტი ფერწერული ნამუშევარია წარმოდგენილი. ღონისძიება ინტელექტისა და განათლების საერთაშორისო სკოლა ISI-ის პროექტ „მუსიკა და მხატვრობის ფარგლებში“ შედგა. გამოფენის პარალელურად თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის პროფესორის ქვანცა ღვინჯელიას საჯარო ლექცია გაიმართა. ღონისძიება მუსიკალურად ახალგაზრდა ხელოვანებმა გააფორმეს. დღეს საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ჩვენ ვატარებთ პროექტს, რომელსაც ჰქვია „მუსიკა და მხატვრობა“, რომლის ფარგლებშიც ჩვენ მოწვეული გვეყოლება პროფესორი გვანცა ღვინჯელია, რომელიც ისაუბრებს პროექტის თვითონ პროექტის შინაარსზე, თუ რა კავშირია მუსიკასა და მხატვრობას შორის და ხას გაუსვამს მათ სინთეზს. გარდა ამისა, მუსიკალურად გააფორმებს პროექტს პიანისტი ბზაჭაბო კვაჭკორია. ჩემთვის მოულოდნელი სიხარული იყო ამ პროექტში ჩართვა, რადგან არსებითია მუსიკისა და მხატვრობის ერთობლიობა. მე ჩემი მუშაობის პროცესში თითქმის ყოველთვის ვარ შთაგონებული მუსიკით. დღეს წარმოდგენილი არის ჩემი ნამუშევრები, მიახლოებით 60-მდე ტილო, რომელიც შეიქმნა, რამოდენიმე ტილო შეიქმნა სპეციალურად ამ პროექტისათვის. და აქ არის წარმოდგენილი ჩემი ადრეული ტილოებიც.